Ჩვენ მოვიგეთ ევროპის არჩევნების შედეგები აჩვენებს, რომ უმრავლესობა ძლიერი ევროპას სურს, ამის შესახებ ურსულა ფონ დერ ლაიენმა განაცხადა. ევროპის სახალხო პარტია ერთ-ერთია, რომელმაც გაუმჯობესებული შედეგები აჩვენა. თუმცა აღსანიშნავია, რომ საფრანგეთში, გერმანიასა და ავსტრიაში ულტრამემარჯვენე პარტიები ლიდერობენ. რაც შეეხება უნგრეთს, ვიქტორ ორბანის პარტიამ ბოლო ორი ათწლეულის განმავლობაში ყველაზე ცუდი შედეგები აჩვენა. შედეგების გამოცხადებიდან მალევე ემანუელ მაკრონმა პარლამენტი დაითხოვა და საფრანგეთში ვადამდელი არჩევნები დანიშნა. ბელგიის პრემიერ-მინისტრმა კი არჩევნებში მარცხის გამო თანამდებობა დატოვა. ვინ აირჩია ევროპამ და როგორია ძალთა ბალანსი? თამარ ჭავჭავაძე ვრცლად. დიახ, გიორგი, ევროპარლამენტის არჩევნებში მემარჯვენე ცენტრისტული პოლიტიკური ჯგუფები ლიდერობენ, თუმცა ადგილების რეკორდულ რაოდენობას დაიკავებენ. ultramemarjvene პარტიებიც, რომლებმაც ამომავლოდ შესაძლოა ბრიუსელის მთავარ პოლიტიკურ მეინსტრიმს სერიოზული წინააღმდეგობა გაუწიოს. კენჭისყრა ევროპის წევრ ქვეყნებში სამი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. ეგზიტ პოლების თანახმად 720 ადგილიან პარლამენტში დაახლოებით 150 მანდატს ultramemarjvene ძალები ჩაიბარებენ. სავარაუდოდ ადგილების უმრავლესობას დაიკავებენ მემარჯვენე ცენტრისტები ევროპის სახალხო პარტიის ლიდერობით. უნგრეთში ვიქტორ ორბანის პარტიამ გაიმარჯვა, თუმცა კარგი შედეგი აჩვენა მისმა კონკურენტმა პეტერ მაგიარმა გერმანიაში. კანცლერის ოლაფ შოლცის პარტია მესამე ადგილზე გავიდა, ხმების ყველაზე დიდი რაოდენობით კი ქრისტიან დემოკრატები ლიდერობენ. მეორე ადგილზე გავიდა ultramemarjvenebis პარტია ალტერნატივა გერმანიისთვის. იტალიაში კვლავ ჯორჯა მელონის პარტია ლიდერობს. That the extremes on the left ცენტრი პოზიციას ინარჩუნებს, მაგრამ მართალია ისიც, რომ ultramemarjvene და ultramemarცხენე ძალებმა მხარდაჭერა მოიპოვეს და ამიტომ შედეგებს თანახლავს დიდი პასუხისგებლობა ცენტრალური პარტიებისთვის. ჩვენ შეიძლება განსხვავებული აზრი გქონდეს ცალკეულ საკითხებზე, მაგრამ ყველა ჩვენგანის ინტერესებშია სტაბილურობა და ჩვენ ყველას გვსურს ძლიერი და ეფექტური ევროპა. ამიტომ მთელი ჩემი კამპანიის განმავლობაში მე ბევრს მუშაობდი პროევროპული ძალების ფართო და ეფექტური უმრავლესობის შესაქმნელად. ჩემი მიზანია გავაგრძელო ეს გზა მათთან ერთად, ვინც არის პროევროპელი, უკრაინის და კანონის უზენაესობის მხარდამჭერი. ხვალიდან ეს მუშაობა ისე ვიწყება. რა თქმა უნდა, ეს არჩევნები არ გამართა ვაკუუმში. ჩვენს ირგვლი მსოფლიოში არეულობაა. ძალები გარედან და შიგნიდან ცდილობენ ჩვენი საზოგადოებების დესტაბილიზაციას, ცდილობენ ევროპის დასუსტებას. ჩვენ ამას არასდროს დაუშვებთ. ეს პარლამენტი არ მუშაობს როგორც მთავრობა და ოპოზიცია, ის მუშაობს უმრავლესობით. ჩვენ ვხედავთ, რომ კონსტრუქციულმა პროევროპულმა ცენტრმა პოზიცია შეინარჩუნა და სწორედ ეს ცენტრი გააგრძელებს ევროპულ პროექტს, რომელთან მუშაობაც გჭირდება. უნგრეთში ხალხმა გააჟღერა მკაფიო გზავნილი, რომ მათ მშვიდობას ორთ. თუმად არჩევანი უნდა გააკეთონ ომსა და მშვიდობას შორის, მაშინ ისინი ირჩევენ მშვიდობას და მშვიდობის მხარდამჭერი მთავრობის პოლიტიკამ მიიღო მათგან დასტური. მე, როგორც მთავრობის მეთაურ, შემიძლია ვთქვა, რომ ევროპა ამ მანდატით ორმაგი ძალით იბრძოლებს იმისთვის, რომ უნგრეთს ომი ააცილოს. ევროპარლამენტში ჩვენ შეგვიძლია ბრიუსელს გავუგზავნოთ დეპეშა: შეაჩერეთ მიგრაცია, შეაჩერეთ ომი, შეაჩერეთ სოროსი, შეაჩერეთ ბრიუსელი. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ის გზავნილი, რომელიც იტალიელებისგან მივიღეთ. ჩვენ აღებული კურსით უნდა ვიაროთ. ეს არის სიგნალი, რომელსაც მივესალმები და ვამაყობ, რომ ჩვენი ქვეყანა დიდ შვიდეულში ძლიერი მთავრობით იქნება წარმოდგენილი. ეს არის დიდი პასუხისმგებლობაც და უნდა ვიცოდეთ ამ პასუხისმგებლობის შესახებ. იტალიის სისტემა ხდება ბიპოლარული და ეს კარგი ამბავია. გერმანიის გარდა ევროპარლამენტის არჩევნები წარუმატებელი შედეგით დასრულდა საფრანგეთში მართველი პარტიისთვის, სადაც პირველ ადგილზე ultramemarjvene მარინ ლეპენის ეროვნული გაერთიანება გავიდა. ეგზიტ პოლების მიხედვით მათ ხმების 32% მოაგროვეს, რაც მაკრონის პარტიაზე ორჯერ მეტია. ქვეყნის პრეზიდენტმა პარლამენტი დაითხოვა და ვადამდელი არჩევნები 30 ივნისისთვის დანიშნა. ფრანგმა ხალხმა თავისი სათქმელი თქვა. ეს ისტორიული არჩევნები აჩვენეს, რომ როდესაც ხალხი ხმას აძლევს, ის აუცილებლად იმარჯვებს კიდეც. 32%-ის მოგროვებით ფრანგმა ხალხმა უმაღლესი ქულა მოაგროვა ბოლო 40 წლის განმავლობაში. სახალხო ძალა მთელს ქვეყანაში ძლიერდება და ამის ხილვა ძალიან ემოციურია. პრეზიდენტმა ჯორდან ბარდელა ზარს უპასუხა პარლამენტის დაშლით, რაც ფრანგი ხალხისთვის ნიშნავს რამდენიმე კვირაში უბნებზე დაბრუნებას. მხოლოდ მივესალმები ამ გადაწყვეტილებას, რაც შეესაბამება მეხუთე რესპუბლიკის ინსტიტუციების ლოგიკას. ჩვენ არჩევნებისთვის მზად ვართ. ესპანეთში მართველი პარტია ოპოზიციურმა კონსერვატორებმა დაამარცხეს, ბელგიაში კი ნაციონალისტებმა გაიმარჯვეს. ქვეყნის პრემიერმა ალექსანდრ დე კრომ განაცხადა, რომ ის ამ არჩევნების შემდეგ პოსტს დატოვებს.